ერთი დაღუპული და 4 დაშავებული აფეთქება იყო თბილისში გვიან ღამით. შემთხვევა ორთაჭალაში დევნილთა დასახლებაში საცხოვრებელ კორპუსის მეოთხე სართულზე მოხდა. ჩამონგრეულია შენობის ფასადი და კედლები. არსებული ინფორმაციით აფეთქება სავარაუდოდ ბუნებრივი აირის გაჟონვამ გამოიწვია. დაშავებულები კლინიკაში გადაიყვანეს, სადაც ისინი ჯანდაცვის მინისტრმა და აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ მოინახულეს. კორპუსში მცხოვრები მოსახლეობა დროებით საცხოვრებელში არიან გადაყვანილები. უცებ იყო ძლიერი აფეთქების ხმა, გარეთ გამოვიხედე და ითქვა, რომ ლიფტი ჩავარდა და გამოვცივდით ყველანი გარეთ. კორპუსი არ იყო ავარიული, მე დევნილი არ ვარ, შეძენილი მაქვს აქ ბინა და უკვე თითქმის 10 წელია ვცხოვრობ. მინისტრმა მოვიდა მესაუბრა და გითხრა, რომ არავინ დარჩება დაბინავების გარეშე და ყველას მოგხედავენ. შემოვიდა ინფორმაცია აღნიშნულ ინციდენტთან დაკავშირებით. თბილისი ენერგიის სწრაფი რეაგირების სამსახურის 114 ჯგუფები გამოცხადდნენ ადგილზე. მიმდინარეობს გამოძიება მიზეზის დასადგენად. ჩვენ ვერ მოვახერხეთ ქსელის დათვალიერება შიგნით შესვლა და სურათის აღდგენა. ჯერჯერობით ვერსიები არ გვაქვს, თუმცა ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას, რომ არსებული ქსელი ნორმის ფარგლებშია, რაც ჩანს გარედან ვიზუალურად. უბედური შემთხვევა მოხდა, ზუსტ მიზეზებს ალბათ გამოძიების ჩატარების შემდეგ შეგვეძლება რომ დაზუსტებით ვთქვათ, სავარაუდოდ საუბრობენ გაზის გაჟონვაზე ან ქსელის გაუმართავობაზე, რამაც გამოიწვია აფეთქება. რამდენიმე პირი იმყოფება კლინიკაში და მათი მდგომარეობა სხვადასხვა სირთულის არის. ძირითადად ისინი უსაფრთხოდ იმყოფებიან. ერთ-ერთი პიროვნების შემთხვევაში ეს განსაკუთრებულად საყურადღებოა მდგომარეობა და ამაზე მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. საუბედუროდ ერთი ადამიანი გახლავთ გარდაცვლილი. დასახლებული ეს კორპუსი იყო არასრულად, რა თქმა უნდა, იყო ნაწილი ბინებისა, რომელიც შეიძლება დაკეტილი ყოფილიყო, რაღაც ნაწილი გაქირავებული იყო. ძირითადად მაცხოვრებლების რაოდენობა ალბათ რამდენიმე ათეული გახლავთ. ვიმყოფებოდით საავტოფოში, სადაც მკურნალობას გადის 4 ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვია, მისი მდგომარეობა სტაბილურია, კარგია, დამაკმაყოფილებელია. ერთი დროებით დევნილის ჯანმრთელობა შედარებით ძიმეა, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ ყველაფერი კარგად დასრულდება.